აგრარულ უნივერსიტეტში საჯარო ლექციების ფარგლებში დიდი ბრიტანეთის ელჩმა საქართველოში ჯუდით გოპმა საჯარო ლექცია წაიკითხა. ლექციას ბრიტანეთის ელჩი დამსწრეს ბრიტანეთის დემოკრატიული ღირებულებებისა და დემოკრატიის სისტემის შესახებ ესაუბრა. შეხვედრა თავისუფალი უნივერსიტეტის პოლიტიკის ანალიზის ცენტრის ორგანიზებით განხორციელდა. ცენტრის ხელშეწყობით მსგავსი ტიპის ლექციები უკვე რამდენჯერმე ჩატარდა. ერთ-ერთი ყველაზე დიდი სიამოვნება, რაც ელჩის თანამდებობას მოაქვს, არის საზოგადოებასთან კომუნიკაციის შესაძლებლობა. ადამიანებისთვის საკუთარი ქვეყნის შესახებ ისტორიების მოყოლა. მე დღეს აქ აგრარულ უნივერსიტეტში იმიტომ ვარ, რომ დემოკრატიის გზაზე გაერთიანებული სამეფოს გამოცდილებაზე ვისაუბრო. საინტერესოა სტუდენტების აზრის მოსმენა როგორც ბრიტანულ დემოკრატიაზე, ასევე საქართველოში დემოკრატიის განვითარებაზე. ძირითადი საკითხი არის ამ ქვეყნისა და საქართველოს ურთიერთობა, იმ ქვეყნის გამოცდილება, როგორ არის მოწყობილი ბრიტანეთის სახელმწიფო ხელისუფლება, დემოკრატიული პროცესები და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ეს ლექცია მიმდინარეობს როგორც ეს ინგლისურ ენაზე, ამიტომ ეს ეხმარება ახალ სტუდენტებს, რომ უფრო კარგად ისწავლონ ენას.